დღევანდელი ვიდეო იქნება ყველაზე განსხვავებული, იმიტომ რომ ჩემი ნამდვილი X6 უნდა შევადარო GTA 5-ის X6. ანუ ნამდვილი მანქანა versus GTA 5-ის მანქანა. და ვნახავთ მათ შორის არის თუ არა რაიმე განსხვავებები. ეხლა კი ვნახოთ როგორია ჩვენი X6-ი ნამდვილში. მოკლედ ეს არის ჩვენი X-ის ტრაკი. კიდე რა დისკები. ეს არის M-ის 20-იანი დისკები. რა გვაქვს შემდეგი განსხვავებული? აქ არაფერი ისეთი. ადაპტაციური ფარები, ყველაზე ლამაზი ფარები ვგიჟდები ამაზე. Ну, бампери ესეთი იქნება, ვითომ GTA 5-ის მანქანას. არ ვიცი, ნახოთ. ეს არის ვიზუალი, ეს კარგად დაიმახსოვრეთ. მე იქ რაღაც დეტალებს რომ ნახოთ, კარგად შევადაროთ. ოუ, საბარგული. ყველაზე ნახტი. საბარგული იღება ფეხით, აი. ჰოპ. ჩემი кай. დიდი საბარგულია ძალიან. აქ ამ ღილაკებით იკეტება. Ну, საინტერესო მეტი არაფერი, რაღაც დიდი საბარგული. აქ ის სექცია აქ, მაგრამ ეგ სახში მაქვს დატოვებული და აქ არის სექცია, სადაც ძალიან ბევრი პარკი, მორჩენილი ზეთი, ტილოები და მანქანის მოვლის საშუალებებია. ოკეი, გადავინაცვლოთ უკან. აქ რა გვაქვს? მონიტორები, რომელიც ირთვება. აი ესეთი წყავის სავარძლები, თეთრი, შავში. სხვადასხვა ესენი ანათებს ხოლმე ღამით. ის გვერდების ანათებს და რაც ყველაზე მთავარია, ფარდა, რომელიც სულ ტყუილადა. შემდეგი წინა სავარძელი, უბრალოდ სანამ წინ გადავალთ, ესე იკეტება, ესე იღება. უნდა გავაღეთ. აი ეს ადგილი ამანქანაში მიყვარს ყველაზე ძალიან. აი რაღაც შეკრული და ბობოლა სალონიათო. ოკეი, რა გვაქვს აქ? აქედან იქ ოქება ჩვენი მანქანა. აი ესე ნახეთ, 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 იმენა თვით ფრინავი. იმედი მოქვს ეს ღილაკი GTA 5-ში შეექნება ჩვენს X, ეს არის დაცვა, იტოქში ავტომატურად ადის და რაღაცებს აკეთებს, უბრალოდ ავტომატურად ანელებს თუ საფრთხეს დაინახავს. ო, ბენგის ეს სავიზიტო ბარათი, ბენგენდოლუსენის დინამიკები და ბოლოს, კი არა და ყველაზე მთავარი. აი ძმაო, წინ head up display. კიდე რა გვაქვს აქ? ალკანტარის ჭერი. რუჩნოი, ეს არ ვიცი რას ნიშნავს, რაღაცა ავტოზე არის. ოკეი, კაპოტის დაომუღამოთ, იმედი მოქვს ეს იქნება GTA-ში, აქ რაღაც მგონი ჰაერის რაღაცა ის. ამ იტოქში ამ რაღაცებში მე ვერ ვერკოვი რა. ეს ვიცი რომ ფარი გაძმაო, აქ ვიცი რომ რადიატორია, ეს არის ძრავი უეჭველი. არ გაწყობთ, თუმცა ეს უეჭველი ვიცი რომ ძრავია. და ეს არის მეტი არაფერი არ არის მგონი ჩვენს X-ში რაღაც განსხვავებული და ოუ. ბიჭო, ბობა, რამე იარაღების მაღაზია ხო არის? CS:GO ფასტი შეჭიმა რა გჭირს, გაიხედე უკან. და რეგისტრაციის დროს 1 დოლარს ჭუხნია. გაახეთკარე, ბიჭო. უკან შევად ერთი კალაშა მომეცით, ერთი კარაბინი და ორი AFP. ერთი ეს კალაშა მომეცით რა. ეხო, გეუნებოდი შეჭიმ მაგარი მაღაზია თქო. გადადი ახსარებდებარე პირველ ლინკზე, გამოიყენე ჩემ პრომოკოდი ზარქუა და მიიღე 1 დოლარი CS:GO ფასტის ანგარიშზე. და დაბრუნდი GTA 5-შიც, სადაც ახლა უნდა მოვძნოთ X6-ი. უბრალოდ აქეთან კაცი რომ მოკლა შემილია? სოფლიო რეკორდი 1-2 და რა სნაიპერი ვარ, ღმერთო. ოკეი, ჩვენი სუპერ მანქანეთ ახლა წავიდეთ X6-ის მოსაზემად, რომელიც დარწმუნებული ვარო სიმონს ეყოლება და ეს მანქანა სუპერ იმიტომ არის, რომ სუპერ ნიტრო აქვს. ერთო როგორ დაფინავს? ფრანკლინ, რას ვერ ჯოდით ამ მანქანას? მინი კრაშ ტესტი ჩვენს ვიდეოში. გადმოდი მანქანიდან. არა, არა, არა. უშენი. გაჩერე მანქანა. ყარღადო ამასაც ნიტრო აქვს. უშენი. რაღაც ეჭვმეპარება რომ ამაკანა მაწინ სიარული შეძლოს. ერთი ამ საოცრება შეხედით. ერთი ამ პატარა. ოუ, ნამდვილ X შეხედით. ზუსტად ჩემნაირი ფერი, ოდნა უფრო ლურჯი. ადაპტაციური ფარები. ალბათ ვიდეოში დაამოღამოთ რომ ზუსტად ეგეთი ჰქონდა ჩვენს უბრალოდ ამას იმენა იმის ბამპერი აქვს. ეს არის იმენა M-ი, ჩვენი არის M Sport პაკეტი. უკანა ბამპერი განსხვავებულია, გამას 4 გრუჩიტელი აქვს, ჩვენსაც 2 ჰქონდა. 20-იანი დისკები, რომელიც ძალიან მომწონს, ამასაც 20-იანი დისკები აქვს. Head up display, ხო არ გადაო ამასაც აქვს. სალონი აქვს. Oh my god. ზუსტად იგივე თითქმის. ალბათ გახსოვთ ჩვენი სალონი როგორი იყო ვიდეოში. ბენგენდოლუსენის აუდიო სისტემა, რა თქმა უნდა, ძალიან ლამაზი და დიდი მონიტორი, M-ის საჭე. აქეთაც თითქმის ზუსტად იგივეა, უბრალოდ სალონის ფერია ცოტა სხვა. ყო არ გადაო ლეგენდარული ღილაკი, რომელიც მაინტერესებდა ჰქონდა თუ არა GTA 5-ის მანქანას და აქვს. ანუ ეს მანქანა ძალიან უსაფრთხოა. ოი, ოი, ჰეი, ოი, ძალიან ჩქარია. 0-დან ასამდე მაქვს 3 და ვაი, უკაცრავად. უჰ, საწალი შები. ესე არ დამყავს ნამდვილში. ანუ მართლა დამიჯერეთ, რომ ესე არ დამყავს. ნახოთ სუპერ ნიტრო როგორ მუშაობს. აფრინდა, ძალიან კარგად ვერა. არა, არა, კი. ძალიან კარგად მუშაობს.
I believe I can fly. Იმედი მაქვს კარგად დავდგებით. ფრანკლინ, აბა შენ იცი ეხლა ბენც უნდა მიენდო. უი, სახურავზე დაყენებაში кайხარ, კი? გონი საინტერესოა ზუსტად რამდენ წამში ადის 0-დან 100-მდე. წავიდა და სტოპ. Oh my god. 273-ში. ძალიან ჩქარია და ესეთი ჩქარი რო იყოს ჩემ ახანას ნამდვილში, ალბათ ავი ნებისმიერ სტოლბაზე ნახავდით ამ გოსარქვას შემოხოვდს. ოუ, ოუ, ტრაფიკში ძალიან კარგად ადის. პროსა ცოტა კუციგდებს და 300 კმ/სთი, რომლითაც არასოს არ მიტარებია მანქანა. გამოიცანი ჩილიაძე რა გვინდა? ოუ, კამონ. ეხლა იმედი მაქვს რო კარგად დაიმტრევა. ოღონდ არაფეთქდი, არ შემარცხვინო. იქსი არის ძალიან მაგარი. უსაფრთხო მანქანა. ოკეი, ნელ-ნელა ვეშვებით. ამას თუ ნელაქვი არ ვიცი, მაგრამ ვეშვებით. ოუ, ოუ, დადგა, ძალიან კაია, მომწონს, кайხარ. არ შემარცხვინო, ძალიან ბევრ ბრუნს ვაკეთებ. ძალიანში ყველაფერი რიგზეა, კაცო. ცოტაც და დაბლავარ ჩასულები. სუ ცოტაც და სუპერ ნიტროს დროა რომელიც. აუ, არა, გიხვეწები, ოკეანე, ოკეანე არ დამანახო. ოკეანეში არა, არა. არა, ოკეანეში არ ჩავარდე. ფუშენი, ოკეანეში ჩავარდით. რაც გმა უნდა? ყარდაიტა, ყარდაიტა, ყარდა. ჩვენი X-ისგან მარტო X-ი დარჩა. მომდევნო ტესტის დროა, რომელიც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ უნდა გადავაფრინდეთ ძალიან ბევრ ბელას. ცოტა შორს წავიდეთ, აქ მოვატრიალოთ და მოვდივართ. იმედი მაქვს ფრანკლინ მასახელებ. 1, 2 და 3. ოუ, ოუ, რას გადრულობ? რაი კადრა? აი ეს უკვე მესმის. აი ეს უკვე მესმის. ცოტა ტრაგიკი აგვეღუნა, მაგრამ არ აუშავს. ოკეი, ერთხელ კიდე გადავხვდეთ. 1, 2 და 3 ამჯერად ნიტროთი, რომელიც არა, არა. ეს ეხლა თქვენც დაინახეთ. ტიპი მინა ასკდებოდა მიწას და აცდა. ნეტა ესეთ სუპერ ნიტრო დავაყენო მანქანაზე რა დამიჭდება. მონიტორები, აკაც გვაქვს, რომელსაც ალბათ აკაც ვერ გამოვიყენებთ, ისევე როგორც ნამდვილებში და ძალიან კაი ვიდეო გამოვიდა სხვადასხვა 8000 ლაიქზე. გამოა მომდენო მსგავსი ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში, რომელი მანქანა ნახოთ ნამდვილებში და რომელი მანქანა შევადაროთ GTA 5-ის მოუდს.